ყოველი ტატუ არტისტის ოცნებაა სადღაც თავის კარიერაში ჰქონდეს საკუთარი ტატუ სტუდია. სტუდიის გახსნა კი საკმაოდ ბევრ ისეთ მომენტთან არის დაკავშირებული, რომელიც შეიძლება თავიდანვე ვერ გაითვალისწინო, ან არასწორი ბექგრაუნდით შეუდგე ამ საქმეს, რაც სამომავლოდ შეიძლება საკმაოდ ბევრი ნერვი და ფული დაგიჭდეს. შესაბამისად, ამ ვიდეოში სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო, გავშალო ის ნაბიჯები, რომლებიც აუცილებლად უნდა იცოდე იქამდე, სანამ ამ გზას შეუდგები. თუ ჯერ არ ხარ იმ მომენტში, სადაც სტუდიის გახსნას აპირებ, მაგრამ ამ ვიდეოს უყურებ და ასე თუ ისე ფიქრობ სტუდიის გახსნაზე, ან სამომავლო გეგმებში მაინც გაქვს, სასურველი გაითვალისწინო ეს რამდენიმე რჩევა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ შენ გქონდეს შენი საკუთარი ინდივიდუალური სტილი, ხატავდე კარგ ტატუებს და ხატავდე ტატუების გარდაც, რაც დაგეხმარება იმაში ისევ და ისევ, რომ იპოვო შენი სტილი და გყავდეს შენი კონკრეტული მომხმარებელი, ბაზა, კლიენტები, რომლებიც შენთან რეგულარულად მოვლენ და დაიხატავენ, რაც იმას ნიშნავს, რომ საჭირო დროს ისინი დაგასაპორტებენ ფინანსურად იმისთვის, რომ გადადგა ეს ნაბიჯი. შემდეგი, რასაც ხაზე მინდა გავუსვა, იქნება ტატუ სტუდიასთან, ზოგადად სტუდიურ გარემოსთან გაცნობა. სასურველია იმუშაო ასეთ გარემოში, მოეწყო რომელიმე კომერციულ სტუდიაში და გაიგო, როგორ მუშაობს ეს ობიექტი ბიზნესის თვალსაზრისით. რადგან უამრავი ნიუანსია, რომელიც დროთა განმავლობაში გამოჩნდება ხოლმე და შეიძლება რაღაცებისთვის მზად არ იყო. ეს იქნება ლოკაცია, როგორი ფართი გინდა, შენ გინდა სოლო სტუდია გახსნა იმისთვის, რომ მხოლოდ შენი მუშაო, თუ შენ გინდა ისეთი კომერციული სტუდიის გახსნა, სადაც სხვა ადამიანებიც იმუშავებენ შენთან ერთად. რა თქმა უნდა, კოლოსალურად განსხვავდება ეს ორი ერთმანეთისგან. მოაგროვე შენი ბაზა იმ ადამიანების, რომლებიც გეცოდინება, რომ შენთან იქნებიან დასაქმებულები თუ აპირებ კომერციული სტუდიის გახსნას, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ აპირებ სოლო სტუდიის გახსნას, მოაგვარე ისეთი საკითხები ბიზნესის და ბიუროკრატიულ ნაწილში, როგორიც იქნება მაგალითად შენი ბიზნესის სახე, ეს იქნება შეპესე, ეს იქნება ინდივიდუალური მეწარმის სახით გაკეთებული ბიზნესი, ან მცირე მეწარმის სახით გაკეთებული, რადგან რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დაიწყო, რომ მერე შემდეგ გართულებები და პრობლემები არ მოყვეს ამ ყველაფერს. როდესაც ამ სტუდიას ვაკეთებდით, საკმაოდ ბევრი რამ ვერ გავითვალისწინე, რადგან რეალურად ჩემთვის პირველი დიდი სტუდია არის, თუმცა ჩემი მეგობრების და ოჯახის წევრების თანადგომით ყველაფერი გამოვიდა, რემონტი ფაქტობრივად ჩვენით გავაკეთეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყოველ მათგანს გვერდში დგომისთვის და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს მეუღლეს იმისთვის, რომ ყველა მომენტში ჩემ გვერდით იდგა და მასაპორტებდა და მის გარეშე რეალურად არაფერი გამოვიდოდა. ძალიან მნიშვნელოვანია მარტო არ იწყებდი ამ საქმეს და გეგულებოდეს გვერდით ისეთი ადამიანები, რომლების იმედიც შეგიძლია რომ გქონდეს, ისეთი ადამიანები, რომლებსაც ასევე შენი იმედი აქვთ, როდესაც მათ დასჭირდებათ, რადგან რეალურად საქმე ერთად კეთდება და მარტო ისეთ ბიზნესს რთულად თუ გამკლავდები, რა თქმა უნდა, მონდომების ამბავია, მაგრამ ძალიან რთულია მარტო აკეთო ყველაფერი. გარდა ამისა, უამრავი თანხა დაიზოგა უშუალოდ რემონტში, რადგან კედლები ფაქტობრივად ჩვენით შევღებეთ, ყველაზე რთული ნაწილი იყო ჭერის შეღება და ბევრი ისეთი რაღაცები გამოჩნდა, რომლებსაც არ ველოდით რეალურად, თუმცა საბოლოო ჯამში ყველაფერი შედგა. ყველაფერი გამოვიდა და ყველაზე მაგარი ის არის, რომ გამომივიდა იდეა, სადაც შევძლებდი დავხმარებოდი დამწყებ არტისტებს, რომლებიც ახლად გავენთავიანთ პირველ ნაბიჯებს და რეალურად ეს სტუდია აძლევს მათ საშუალებას დახატონ თავიანთი პირველი ნახატები და ასე ვთქვათ, გაამდიდრონ თავიანთი პორტფოლიო. ძალიან არ მინდა ეს ვიდეო გავუწელო და გავართულო. რეალურად არსებობს გარკვეული რაღაცები, რაც მართლა უნდა გაითვალისწინო და უნდა იცოდე წინასწარ, უნდა დაგეგმო, გათვალო გარკვეულ დროზე, დროის მონაკვეთზე, რომელშიც უნდა ჩაეტიო და რაღაცები მოასწრო, გათვალო შენი ბიუჯეტი, რომ შუაგზაში არ მოგეწუროს და უკან დაბრუნება არ მოგიწიოს რაღაცებთან და რიგი საკითხები არ გაგირთულდეს. თუმცა ისევ და ისევ იმ აზრს გავიმეორებ, რაც აქამდეც მithქვამს ჩემს ვიდეოებში, რომ თუ რაღაც მართლა გინდა, არ არსებობს ისეთი წინაღობა, რომელსაც ვერ გადალახავ, მთავარია შენ ბოლომდე გქონდეს გააზრებული რა არის ეს კონკრეტული რაღაც, რაც გინდა. ეს იქნება ამ შემთხვევაში
სოლო სტუდიის გახსნა, სადაც შენ თვითონ იმუშავებ, ეს იქნება კომერციული სტუდიის გახსნა, სადაც სხვა არტისტებიც იმუშავებენ შენთან ერთად, ან იქნება უბრალოდ გინდა იყო ისეთი გლობალური არტისტი, რომელსაც მსოფლიო გაიცნობს და იმოგზაურო სხვადასხვა ქვეყნებში და წაიღო შენი ხელოვნება შენთან ერთად. რეალურად ამ ინდუსტრიას ტატუ ინდუსტრიას არ აქვს ლიმიტები, ყოველთვის ყველგან შეგიძლია შენი სათქმელი თქვა. არ აქვს მნიშვნელობა ამას ბიზნესის ნაწილში გადაიტან, თუ ხელოვნების ნაწილში დარჩები და განაგრძობ მოღვაწეობას. რეალურად ყველაფრის გაკეთება შეგიძლია, მთავარია ისევ და ისევ კონდეს გააზრებული სურვილი, გააზრებული გეგმა და გადადგა კონსტრუქციული ნაბიჯები. თქვენთან იყო გიორგი ჯანხოთელი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.